საარჩევნო სია და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ ბაჩუკი. ქარდამა პარტიის პროგრამის მთავარ პრიორიტეტებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ქვეყანაში არსებული მრავალი სოციალური პრობლემის მიუხედავად, მათი მთავარი გზავნილი და პარტიის სლოგანი იქნება არა რუსეთს. ედპეს ძირითადი პრიორიტეტები ასევე იქნება სამართლიანი ხელისუფლება, თავისუფალი ბიზნესი, მდიდარი სოფელი და ძლიერი ოჯახი, რაც დიასახლის სტატუსის შემოღებასაც გულისხმობს. პარტიის საარჩევნო სიაში სულ 160 კანდიდატია სიის პირველ ნომრად კი კლავ ბაჩუკი ქარდავა დარჩება სიის მეორე ნომერი და საბურთალოს რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი გურამ ჩახვაძე იქნება. პარტიის ლიდერის განცხადებით, მათი პრიორიტეტი მაჟორიტარულ არჩევნებში საბურთალოს და ვაკის რაიონები იქნება. თათმინდაზე ჟორჟოლიანი მიხეილი, ასევე კენტრისკი წყალტუბო. ჩვენ შეგვეძლო გავაკეთებია აქცენტები, ისე როგორც ზოგიერთმა სხვა პარტიებმა, ზოგმა პლაგიატობით, ზოგმა კიდევ თავისი იდეებით აქცენტები გააკეთა სოციალურ თემებზე. ჩვენ გვესმის, რომ მოსახლეობა ძალიან აწუხებს უმუშევრობა, გვესმის, რომ ძიმე მდგომარეობაშია ჩვენი სოფელი, მაგრამ ვიცით, რა არის უმთავრესი საფრთხე, რომელიც მომდინარეობს ჩვენი ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ. ეს არის რუსეთი. და ამიტომაც ეროვნული დემოკრატიული პარტია მთავარი გზავნილი იქნება. ეროვნული და დემოკრატიული საქართველო, არა რუსეთს. ყველაზე უმთავრ ტკინეული ჩვენი მოქალაქეების არის უსამართლობის განცდა და ამის სათავე და საფუძველი არის არასამართლიანი ხელისუფლება და ეს უნდა დაინგრეს, ეს უნდა შეიცვალოს ქვეყანაში და ამას ჭირდება ახალი პოლიტიკური ძალა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეროვნულ-დემოკრატიულ პარტიას აქვს ეს პასუხისგებლობა, პოლიტიკური პასუხისგებლობა.